ლებოდა ასეთ მნიშვნელოვან პრობლემაზე, სოციალურ, საზოგადოებრივ პრობლემაზე დაწერილი იყო რამდენიმე პიესა. დღეს წარმოგიდგენთ პიესების კრებულს, რომლებიც შექმნილია ახალგაზრდა დრამატურგების მიერ და შეეხება ოჯახში ძალადობის პრობლემას. საკმაოდ მწვავე პრობლემა არის, როგორც საქართველოში, ისე სხვა ქვეყნებში და ამ ინიციატივით ვეცადეთ, რომ სხვანაირი მიდგომა შეგვერჩია ცნობიერების ამაღლების სათვის და ამგვარად მოგვეწოდებინა საზოგადოებისათვის, რომ უფრო მეტად ყოფილიყო შეუწყნარებელი ამ პრობლემის მიმართ, რაც გამოიწვევს იმას, რომ ამ პრობლემის მქონე ადამიანებს უფრო გაუმარტივდებათ, აიმაღლონ ხმა და მიმართონ დასახმარებლად შესაბამის უწყებებს და ამგვარად დააღწიონ თავი ამ პრობლემას. საინტერესოა მაყურებელთა რეაქციაც, თვითონ რეჟისორების დამოკიდებულებაც, ვთქვათ, როგორ იქნება პიესების მიმართ. პრინციპში ყველა ეს ცხრა პიესა უკვე შერჩეულია, უკვე კარგი ტექსტებია ეს, იმიტომ რომ თავისთავად ამ სინოფსისების შემდეგ ეს ცხრა თემა გადაირჩა, ეს ცხრა ავტორი და ცხრა აბსოლუტურად სხვადასხვა კუთხე არის განხილვის და აღწერის აი ამ თემის, რასაც ვთქვათ, ძალადობას ჩვენ ვუწოდებთ. ანუ სხვადასხვანაირია ძალადობა, ცხრა სხვადასხვა ძალადობის ფორმაა.